უკანონო ნადირობის ფაქტი გამოავლინეს გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონული სამართალოს თანამშრომლებმა. კოლხეთის ეროვნული პარკის ბუფერულ ზონაში პალიასტომისთვის მიმდებარე მონადირეთა 4-კაციანი ჯგუფი მოტორიანი ნავით გადაადგილდებოდა და ეგრეთ წოდებული მანოკის გამოყენებით ნადირობდა. შედგა შესაბამისი აქტი, რომელიც შემდგომი რეაგირებისთვის შესაბამის ორგანოებს გადაეცა. აღნიშნულ პიროვნებებს ჩამოერთვათ 4 ერთეული სანადირო თოფი, 9 მოკლული ნანადირევი გარეული იხვი, შედგა შესაბამისი აქტები და მასალები შემდგომში რეაგირებისათვის გადაეცემათ შესაბამის ორგანოებს.